ჩვენი გადამღები ჯგუფი საქველმოქმედო ორგანიზაცია თხილის გულს სტუმრობს. ნინო გელაშვილი იმყოფება ადგილზე და მოგვიყვება უფრო მეტს და დეტალებს, როგორ შეიძლება ჩაერთონ დაინტერესებულები საქველმოქმედო პროექტში. ნინო, დილამშვიდობისა, მოგესალმებით. დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. ჩვენ ახლა უზნაძის 47 ნომრიდან წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის ტაძრის ეზოდან გერთვებით, სადაც უფასო სასადილო თხილის გული ფუნქციონირებს. თხილის გული უკვე მე-15 წელია სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით არაერთ ბენეფიციარს ხელი სადილით უმასპინძლდება. ჩვენი დილის გადაცემა ხშირად სტუმრობს თხილის გულს და ჩვენ ვცდილობთ, რომ მცირედი ჩართულობით ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ კეთილ საქმეში. ჩემთან ერთად ახლა თხილის გულის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი ელენე ფანჯიკიძე არის და მისგან უფრო მეტ შევიტყობთ ამ დაწესებულების შესახებ. ელენე, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. ჩვენს მაყურებელს რომ მოუყვეთ, როდის დაარსდა და საიდან დაიბადა იდეა თხილის გულის შექმნის? თხილის გული უკვე 15 წელია რაც ფუნქციონირებს და იდეა წამოვიდა იქიდან, რომ იქ სადაც დღეს სასადილო მდებარეობს, იყო თონე და ამ თონეში ცხოვრობდა პური, რომელიც შემდეგ საკმაოდ ისეთ გაჭირვებულ ადამიანებს უფასოდ ურიგდებოდა და ერთ-ერთმა მათგანმა მამა ალექსანდრე გალდავას თხოვა, რომ იქნებ ცხელი სადილითაც გაგვიმასპინძლდეთო და აი აქედან იწყება თხილის გულის ისტორია უკვე. როგორც უკვე აღვნიშნე, უკვე მე-15 წელი არსებობს თხილის გული და მე როდესაც შარშან ვიყავი თქვენთან და ჩვენ სიუჟეტი გადავიღეთ, 250-მდე ბენეფიციარი გყავდათ და ახლა თუ გაიზარდა რაოდენობა? კვლავ 250 ბენეფიციარი ყავს, რადგან საკმაოდ რთული არის ფინანსური კუთხით ამ 250 ადამიანს, ასე ვთქვათ, გავუმასპინძლეთ ყოველდღიურად ძალიან გემრიელი სადილით. რაოდენობას ბენეფიციარებისას ვერ ვზრდით, იმიტომ რომ ამ ეტაპზე ჩვენ კვლავ ვეძებთ მეგობრებს, რომლებიც დაუმეგობრდებიან უპოვარ ადამიანებს და ჩვენთან ერთად იზრუნებენ მათზე. როგორც ვნახე, 32-მდე ბენეფიციარი ელოდება თავის მეგობარს, ხო? დიახ, 32 ბენეფიციარი ელოდება ამ ეტაპზე თავის მეგობარს და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ 32-ვე გამოჩნდება. ასევე მინდა გკითხოთ რაციონის შესახებ, როგორც მახსოვს, საკმაოდ მრავალფეროვანი რაციონი გაქვთ. რაციონი საკმაოდ მრავალფეროვანია და მნიშვნელოვანია ის, რომ ყოველდღიურად რაციონში არის ხორცი. ერთი კერძი აუცილებლად ხორცის გამზადება, მეორე შეიძლება იყოს წვნიანი ან სალათა დავუშვათ. მუდმივად ვცვლით მენიუს, იმიტომ რომ ორიენტირებული ვართ იმაზე, რომ ადამიანებს ჰქონდეთ ძალიან ღირსეული სადილი და შესაბამისად მუდმივად ვფიქრობთ ამაზე, რა შეიძლება შევთავაზოთ ახალი და გემრიელი, რაც გაუხარდებათ ამ ადამიანებს. ძალიან საინტერესოა, რა უნდა გააკეთონ იმ ადამიანებმა, ვისაც გაუჩნდებათ თქვენი დახმარების და ამ კეთილ საქმეში ჩართვის სურვილი. მე როგორც ვნახე Facebook გვერდზე გაქვთ ძალიან ბევრი ვიდეო და საჭირო ინფორმაცია ამის შესახებ, მაგრამ მაინც რომ უთხრათ ჩვენს მაყურებელს. ჩვენ გვაქვს პროექტი მეგობარი, რომლის ფარგლებშიც ერთი ადამიანი სრულფასოვანი კვება თვეში მხოლოდ 100 ლარი გვიჯდება და თუ რომელიმე გადაწყვეტს ბენეფიციართან დამეგობრებას, თვეში 100 ლარის ჩარიცხვით ეს ადამიანი ყოველდღიურად მიიღებს ცხელ სადილს. ჩვენ ვართ თითქმის ყველა პლატფორმაზე, Facebook-ზე, Instagram-ზე, TikTok-ზე. შეუძლიათ მოგვწერონ ან დაგვიკავშირდნენ, ნომერიც მითითებული არის და ასევე WhatsApp-ზე და Viber-ზეც. ძალიან დიდი მადლობა, დიდ წარმატებას გისურვებთ და დიდი იმედი მაქვს ამ ჩართვის ნახვის შემდეგ უფრო მეტი ადამიანი შემოუერთდება ამ საქმეს. ძალიან დიდი იმედს ვიტოვებ და დიდი მადლობა, რომ თქვენი წვლილი ნამდვილად შეგაქვთ ამ ძალიან კარგ საქმეში. დიდი მადლობა თქვენ და ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ როგორც ელენემ აღნიშნა, სხვადასხვა სოციალური პლატფორმის საშუალებით შეგიძლიათ თხილის გულს დაუკავშირდეთ. მითითებული აქვთ მათ თავიანთ ვებგვერდზე ნომერი, ან მისწეროთ და აი ასე შეუერთდეთ მათ კეთილ საქმეს. ძალიან დიდი მადლობა ნინი და წარმატებებს ვუსურვებთ, რა თქმა უნდა, ამ პროექტს.